გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარჯობთ. სირიის დედაქალაქი ასადის რეჟიმის ხელშია. ბოლო ინფორმაციით სამთავრობო ძალებმა დამასკოზე სრული კონტროლი დაამყარეს. გადამწყვეტი ბრძოლა მიმდინარეობს ალეპოში. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ დამასკოს სიახლოვეს შეერაღებულმა მებრძოლებმა 48 ირანელი პილიგრიმი გაიტაცეს. მათი ბედი ამ დრომდე გაურკვეველია. ასე გამოიყურება დამასკოს საბრძოლო მოქმედებების შემდეგ. მედიაში გავრცელებული ბოლო ინფორმაციით დედაქალაქს ასადის რეჟიმი აკონტროლებს. სამთავრობო ძალებმა ბოლო უბანიც აიღეს, სადაც ოპოზიციის 800-მდე მებრძოლი იყო გამაგრებული. სისხლიან დაპირისპირებას 300-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. დედაქალაქიდან ბოლო ინფორმაცია CCTV ჟურნალისტი აღწერს. დამასკოს ამ დროისთვის სირიის სამთავრობო ძალები აკონტროლებენ ქალაქში შედარებით სტაბილური სიტუაცია, თუმცა მაინც ის მის როლის ხმარაც იმას ნიშნავს, რომ დედაქალაქში სიმშვიდე კიდევ დიდხანს ვერ იქნება. ამასობაში სირიის სიდიდით მეორე ქალაქში ალეპოში გადამწყვეტი ბრძოლა მიმდინარეობს. საბრძოლო მოქმედებებში ჩართულია მძიმე არტილერია და ავიაცია. გავრცელებული ინფორმაციით სამთავრობო ჯარები მეამბოხეების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი შეტევისთვის ემზადებიან. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ სირიაში 48 ირანელი მომლოცველი გაიტაცეს. პილიგრიმების ჯგუფი დამასკოს სიახლოვეს შიიტი წმინდანი ზეინაბის ტაძრის მოსანახულებლად ავტობუსი ჩავიდა. სირიის ხელისუფლება პასუხისმგებლობა შეიარაღებულ ტერორისტულ დაჯგუფებებს აკისრებს. 17-თვიან სამოქალაქო დაპირისპირება სირიაში 20,000-მდე ადამიანი შეეწირა. დაღუპულთა უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეები არიან. სტოკჰოლმში ერთდროულად ისლამის მხარდამჭერებისა და მოწინააღმდეგების ორი აქცია გამართა. ხმაურის მიუხედავად მსვლელობა მშვიდობიანად ჩაიარა. ხალხის დაცვას ასობით პოლიციელი უზრუნველყოფდა. სტოკჰოლმში ევროპის ისლამიზაციის წინააღმდეგ საპროტესტო აქცია გამართა. ანტიისლამური დემონსტრაციის ერთ-ერთი ორგანიზატორი მოძრაობა ინგლისის თავდაცვის ლიგა იყო, რომელიც საერთაშორისო ყურადღების ცენტრში შარშან მოექცა, როდესაც ნორვეგიელმა ტერორისტმა ანდერს ბრეივიკმა აღნიშნული მოძრაობა თავის მანიფესტში მოიხსენია. ინგლისის თავდაცვის ლიგის მიზანი ჯიჰადის წინააღმდეგ საერთაშორისო კამპანიის აგორებაა. We think it's very important that it's ძალიან მნიშვნელოვანი ამ მოძრაობამ მთელი მსოფლიო მოიცვას, რადგან ჩვენ გლობალური იდეოლოგიის წინააღმდეგ ვიბრძვით. არ არსებობს საზღვრები და ეროვნებები. ჩვენ ამ პლანეტაზე ყველაზე რადიკალური და ექსტრემისტული იდეოლოგიის წინააღმდეგ გამოდივართ. ჯიჰადის საწინააღმდეგო გლობალური ბრძოლის დასაწყებად ყველაზე ხელსაყრელი დრო სწორედ ახლა არის. ანტიმუსლიმანური მიტინგის პარალელურად სტოკჰოლმის ცენტრში ისლამის მხარდამჭერებიც გამოვიდნენ. მათი აქცია ბევრად ხმაურიანი აღმოჩნდა. აქტივისტები ნეონაცისტების, რასიზმისა და ანტისემიტიზმის წინააღმდეგ გამოდიოდნენ. I'm here to make a statement. აქ საზოგადოების ყველაზე დაუცველი ჯგუფის დასაცავად მოვედი, რომლის წინააღმდეგ შვედეთში დღეს საზარელი ტენდენცია მკვიდრდება. შემაშფოთებელია ხელისუფლების საიმიგრაციო პოლიტიკა და ის ანტიჯიჰადური მოძრაობა, რაც გორდება. რადიკალურად განსხვავებული იდეოლოგიის აქტივისტებს შორის დაპირისპირების თავიდან ასაცილებლად ქალაქში უსაფრთხოების დაცვა მაქსიმალურად გააძლიერეს. თუმცა აქცია მცირე ექსცესების გარეშე მაინც ვერ ჩაიარა. სამართალდამცველებმა რამდენიმე აქტივისტი დააკავეს. ვაშინგტონი მხარს უჭერს სამხრეთ სუდანისა და სუდანის რესპუბლიკის შეთანხმებას ნავთობის ექსპორტის განახლების თაობაზე. ამის შესახებ კენიაში ვიზიტად მყოფმა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა განაცხადა. მისი თქმით, კონფლიქტის მოგვარებისთვის ორივე მხარემ დათმო, რაც მათ სარგებელს მოუტანს. 6 თვის წინ დაწყებულმა დავამ ორი აფრიკული ქვეყანა ომის ზღვარზე მიიყვანა. მაშინ ისინი ნავთობის ტრანსპორტირების ფაზზე ვერ შეთანხმდნენ და საპასუხოდ სამხრეთ სუდანმა ნავთობის მილსადენი მთლიანად გადაკეტა. I welcome the agreement. მივესალმები სამხრეთ სუდანისა და სუდანის რესპუბლიკას შორის მიღწეულ შეთანხმებას სამხრეთიდან ჩრდილოეთისაკენ ნავთობის ექსპორტის განახლებაზე. სამხრეთ სუდანის დამოუკიდებლობა მხოლოდ ერთ წელს ითვლის. ქვეყანას სჭირდება ეკონომიკური სტაბილურობა, მოსახლეობის განათლების და ჯანდაცვის უზრუნველ საყოფად, ასევე ძლიერი დემოკრატიული ინსტიტუტების ჩამოსაყალიბებლად. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ჰარი ტრუმენის უფროსი შვილიშვილი იაპონიის ქალაქ ჰიროსიმაში ჩავიდა, სადაც 1945 წლის 6 აგვისტოს პაპუამის ბრძანებით ამერიკელებმა ატომური ბომბი ჩამოაგდეს. კლინფონ ტრუმან დანიელი ჰიროსიმასა და ნაგასაკის დაბომბვის 77 წლისთავისადმი მიძღვნილ მემორიალურ ღონისძიებას დაესწრება. ჰიროსიმაში ხვალდაგეგმილ ცერემონიაზე იაპონიაში შეერთებული შტატების ელჩიც მივა. ჰარი ტრუმენის შვილიშვილს ჟურნალისტებმა პაპუამისის გადაწყვეტილების შეფასება სთხოვეს. ამ საკითხთან დაკავშირებით მრავალი მოსაზრება და თვალსაზრისი არსებობს. ფიქრობ, ამაზე საუბარი არასდროს არ დასრულდება.
სამხრეთ იემენში თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი აიფეთქა, რასაც 30-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა, ხოლო 23 კი დაიჭრა. მომხდარზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არცერთ ორგანიზაციას არ აუღია. გავრცელებული ინფორმაციით, ტერორისტი ალ-ქაიდასთან იყო დაკავშირებული. აფეთქება სწორედ იმ რეგიონში მოხდა, საიდანაც რამდენიმე თვის უკან სამთავრობო ძალებმა ალ-ქაიდას მებრძოლები განდევნეს. იემენში აფეთქება ბოლო რამდენიმე ხნის განმავლობაში მიმდინარეობს. ჩინეთის ჩრდილო-აღმოსავლეთ პროვინციაში ტაიფუნი დაზარალებულ რაიონებში დაკარგული ათობით ადამიანის ძებნა გრძელდება. სამაშველო სამუშაოებს უამინდობა აფერხებს. ასობით ოჯახი ამ დრომდე დახმარების მოლოდინშია. მაშველებმა ამ დრომდე 26 ადამიანის გადარჩენა მოახერხეს. სამაშველო სამუშაოებში ვერმთრენების ჩაერთო ორი დღის წინ ჩინეთს ერთდროულად ორი ტაიფუნი დაატყდა თავს, რასაც გადაუღებელი წვიმები და ტროპიკული შტორმი მოჰყვა. უამინდობა, მწყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია. სტიქის ზონიდან 900,000-მდე ადამიანია ევაკუირებული. ჩინეთი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მოხსენებას აკრიტიკებს, რომელიც სამხრეთ ჩინეთის ზღვის საკითხს ეხება. პეკინი ვაშინგტონს ტერიტორიული მთლიანობის უპატივცემულობაში ადანაშაულებს. ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის განცხადებით, მოხსენებაში სიმართლე იგნორირებულია, რაც ხელს უშლის რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფას. პეკინის ცნობით, ჩინეთს კუნძულებსა და მომიჯნავე ტერიტორიულ წყლებზე უდავო სუვერენული უფლებები აქვს, რაც ისტორიული ფაქტებითაა დამტკიცებული. რამდენიმე დღის უკან ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შეშფოთება გამოთქვა სამხრეთ ჩინეთის ზღვაში არსებულ დაძაბულობისა და ჩინეთის მიერ სადავო კუნძულზე სამხედრო გარნიზონის შექმნისთვის. სამხრეთ ჩინეთის ზღვის სადავო კუნძულებზე პრეტენზიას რამდენიმე ქვეყანა აცხადებს, რის გამოც მდგომარეობა ამ დრომდე დაძაბულია. ცხეულის მოხატვის ხელოვნების ასობით მოყვარული და მხატვარი შეიკრიბა სვირინგის ხელოვნება 2012 წლის გამოფენაზე მექსიკოში. მონაწილეები დამთვალიერებლების წინაშე თავს იწონებდნენ ფერადად მოხატული სხეულებით, რომელზედაც სხვადასხვა ფორმისა და სიდიდის ფიგურები ჰქონდათ გამოხატული. შეკრების ორგანიზატორებმა ასევე მოხატული მანქანები და მოტოციკლები გამოფინეს მექსიკოს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის დარბაზში. სტუმრებს სურვილის შემთხვევაში ადგილზევე შეეძლოთ ახალი სვირინგის გაკეთება და ძველის განახლება. სვირინგის ისტორია 6000 წელს ითვლის მსოფლიოში ყველაზე ძველი სვირინგი ეგვიპტის პირამიდებში აღმოჩენილი. დღევანდელი შეკრების ორგანიზატორები გამოფენაზე 20,000 ადამიანის მისვლას ვარაუდობენ. შეკრებაზე მოვედი და პირველი სვირინგის გაკეთებას ვაპირებ. ბარდი მინდა დავიხატოს ხელზე, რადგან ყოველს შემცხვევაში დადებითი მუხტი მოაქვს. სამხატვრო სტუდია მაქვს, სადაც სვირინგის გასაკეთებლად ყველა ასაკის ადამიანი მოდის. ზოგს სურვილი აქვს ერთხელ დახატული სვირინგი მთელი ცხოვრება ჰქონდეს, ნიშნად მათი განვლილი ან მომავალი ცხოვრებისა. ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა შავდათულაშვილი ლონდონში მცხოვრებ ქართველებს შეხვდა. 20 წლის ძიუდოისტი ქართულ სახლში გამართულ საღამოს დაესწრო, რომელზეც გარდა ემიგრანტებისა საქართველოდან ჩასული სტუმრებიც იყვნენ. ახალგაზრდა ჩემპიონი თანამემამულეებს ლონდონის ოლიმპიადაზე მოპოვებული ჯერჯერობით ერთადერთი ქართული ოქროს მედლით ესტუმრა. საქართველოს ოლიმპიურმა სახლმა ლონდონში მცხოვრებ ქართულ სათვისტომოს უმასპინძლა. სამშობლოდან შორს ყოფი ქართველები მილბენკის 45 ნომერში ერთმანეთთან და რას თავარია ოლიმპიურ ჩემპიონ ლაშა შავდათულაშვილთან შესახვედრად მივიდნენ. არ შეიძლებოდა ის დახურულიყო ქართული სახლი, რომ ეს არ გამხდარიყო, ვთქვათ, ქართული აკაური ჩვენი სათვისტომოს თავშეკრების საბაბი და აი დღეს სწორედ ესეთი დღეა, ნველით ჩვენი ოლიმპიელების მოსვლას. იმედი გვაქვს, რომ შეძლებთ მიულოცოთ ჩვენს ოლიმპიელებს და განსაკუთრებით ჩვენს ჩემპიონს. ჩემპიონის მოსვლამდე სტუმრები ანსამბლის შვიდკაცას სიმღერებს ისმენდნენ და ქართველი ოლიმპიელების პერსპექტივებზე საუბრობდნენ. რავალგზის მსოფლიოს რეკორდსმენი ჯუმბერ ლეჟავა, რომელიც ლონდონში ველოსიპედით ჩავიდა, კიდევ 4 მედალის გია ნასლიშვილს კი ფარული ჯოკერი ხავს. ჩემი პროგნოზი იყო ასეთი: 5 მედალი და აქედან 3 ოქრო. ნახოთ, თუ ისე წავიდა საქმე, როგორიც ისტორიით მოყვება ჩვენ, ეს უნდა შესრულდეს. მე მგონია, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ კიდე გავაკვირდეთ. მე წავს კიდე ერთი ფავორიტი, რომელიც გვარი ჯერავით ხო და აი საერთოდ ჩავალთ, განახებ სადაც მიწერია ჩემი ფავორიტი, რომ წამოვედი, მაშინ დავწერე და შევინახე ეს. არის იქ შავდათულაშვილი? კი, ნამდვილად. ბოლო შავდათულაშვილიც მოვიდა მილოცვასთან ერთად. სტუმრები ხუმრობით აღნიშნავდნენ, რომ თავარია ლაშას კარიერა სხვა ქართველი ჩემპიონების მსგავსად ტრიუმფის შემდეგ არ შეჩერდეს და ახალგაზრდა სპორტსმენმა წინსვლა განაგრძოს. გავაგრძელე ისე ჩემპიონს, ისე როგორც შემოვდი. არ მაქვს მოგებული ევროპა, მსოფლიო, მინდა რომ მივხვდე ეს დიდეს შედეგს და მქონდეს სამივე სინჯის მედალი. საღამო ახალი მედლების იმედით დასრულდა. ქართველი სპორტსმენების მიერ მოპოვებული ნებისმიერი სინჯის ჯილდო ქართულ სახლში აუცილებლად აღინიშნება.